მოგესალმებით, საზოგადოებრივი რადიო დარჩა ტალღაზე FM-ას 2.4 რა თქმა უნდა პირდაპირ ეთერის რეჟიმში და ვიწყებთ პროექტ სახელწოდებით ხაზის რადიო. ოთხშაბათია დღეს, ივანე ჯაფარიძე იქნება თქვენი მასპინძელი ამ სტუდიაში, მე ეკა ვარ ტალახაძე და გეტყვით, რომ უახლესი 45 წუთის განმავლობაში გვექნება ჩვენ სტუმრებთან ერთად აი ამ სტუდიაში თქვენთან ურთიერთობის საშუალება. მით უფრო რომ დღეს გამორჩეული თემა გვაქვს, თემა რომელიც ჩვენმა მსმენელმა უკვე შეიყვარა, კარგად იცის და სტუმრების წარდგენის შემდეგ საშუალება გექნებათ ბუნებრივია დაგვიკავშირდეთ კიდეც პირდაპირ ეთერში, თუ კი ამის სურვილი გაგიჩნდებათ. ტელეფონები უცვლელია 240-91-92 ან 240-92-92. ხაზის რადიო ოთხშაბათი ვისაუბრებს წარსულისა და აწყოს სულიერ კავშირებზე, კულტურასა და ხელოვნებაზე, წერლობაზე, პოეზიაზე, საქართველოს სოფლებსა და ქალაქებზე, ძველ ტაძრებსა თუ ციხესიმაგრეებზე, ნიჭიერ გამრჯი ადამიანებზე. ივანე ჯაფარიძე, ხაზის რადიო. ბატონო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ამჯერად თქვენს და თავისუფლად შემიძლიათ დღევანდელი გადაცემის მსვლელობისას მოგიაზროთ რესპონდენტად, იმიტომ რომ მე უნდა შევახსენო ჩვენს რადიო მსმენელს, უკვე ყოველწლიურად აგერ უკვე რამდენი წელია იმართება ხარაგაულში ლიტერატურული კონკურსი ოდეონი, რომლის სულის ჩამდგმელიც გახლავთ ქალბატონი იზავე ფხვაძე, რომელიც დღეს ჩვენ სტუდიას ამშვენებს და მალე ინფორმაციითაც შემოგვეშველება უხვად. მაგრამ გარდა ამისა, თუ ავსებდი, უკვე მეორე წელია დაემ ამ კონკურს, კიდევ ერთი კონკურსი, პლენერი, სამხატვრო პლენერი. ჩვენ კონკურსი არ არის, სამხატვრო პლენერია. გამა. უნდა ითქვას, რომ ჩვენ განებივრებული ვართ ქალბატონი იზასგარო, ყოველ წელიწადს არაჩვეულებრივად ტარდება ეს კონკურსები, მაგრამ წლევანდელი წელი იყო მაინც გამონაკლისი, მაინც განსაკუთრებული. თქვენ ჟურის წევრი ვზანდებოდით ლიტერატურული კონკურსის, ესეც მინდა მსმენელს შევახსენო. მე ისიც მინდა ჩვენს რადიო მსმენელს უთხრა, რომ ჩვენ ამ ორი დღის წინ გამოაცხადეთ ლიტერატურული კონკურსი ოდეონში გამარჯვებულები და ჩვენ გამარჯვებულებს მოვიწევთ ჩვენ პროგრამაში ჩვენი საგანძური 25 ივნის 14 საათზე მსმენელს ექნება საშუალება რომ მოუსვინოს მათ, მაგრამ მე მაინც განსაკუთრებულად მინდა დღევანდელი დღე აღნიშნო. დღეს ჩვენი სტუმრები ბრძანდებიან სწორედ ამ პლენერის მონაწილეები და განსაკუთრებული იმით იყო, რომ შემოქმედი ადამიანისთვის რაც საჭიროა, რაღაც ცეცხლი უნდა კონდეს შემოქმედებითი, ეს გააკეთა ქალბატონმა იზამ, რომ ეს პლენერი და ეს ლიტერატურული კონკურსი ჩატარდა უნიკალურ სოფელ ფარცხნალში. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით თუ რა სოფელია ფარცხნალი, რომ აქ 4 აკადემიკოსი, 40-ზე მეტი პროფესორი და გამოჩენილი მოღვაწეები მისცა ქვეყანას და არა მარტო ჩვენ ქვეყანას, სოფელია შეიძლება ასე წინ იმ გამოცემით გვეცადინებოდა, რომელიც საგრძნობელია ქალბატონმა იზამ მიუძღვნა ამ სოფელ ფარცხნალს არაჩვეულებრივი წიგნი და ისიც მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა იმას, რომ სოფლიოში მე რამდენჯერაც მომიწევს გამოსვლა, ეს იქნება საჯაროდ თუ რადიოში თუ ტელევიზიაში, ყოველთვის ვამბობ, რომ სოფლიოში მე არ მეგულება მეორე ადამიანი იზავე ფხვაძის გარდა, რომელმაც თავის რაიონსა და თავისი კუთხის შვილებს 12 წიგნი მიუძღვნა. აი ეს არის უნიკალური, ესეც გინესის სარეკორდო. რამდენი აქვს კიდევ გამოცემად გამზადებული? რამდენი გამზადებული ეს კიდევ სხვა არის, მაგრამ მე მაინც მინდა ხაზი გაუსვა. აგა ჩვენი სტუმრები დაგვეთანხმებია და მე მინდა ჩვენს მსმენელს წარუდგინოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები, ქალბატონი იზავე ფხვაძე ამ არაჩვეულებრივი კონკურსის და ზეიმის ორგანიზატორი, ხატრები ბატონები ილია პატაშური, შალვა გერაძე, გურამ ღებრიშვილი, ნიკო ედიბერიძე. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა რომ მობრძანდით ამ დილა ადრიან ჩვენთან, მაგრამ მე დარწმუნებული ვიყავი რომ ვერც ერთი თქვენთაგან ვერ იყო და უარს იმაზე, რომ აი ეს სიხარული, შთაბეჭდილება, რომელიც ჩვენ განვიცადეთ ამ ორი დღის განმავლობაში სოფელ ფარცხნალში, რომ ჩვენი მსვენელებისთვის არ გაგვეზიარებინა. ამიტომ ვიდრე არ ვიცი ახლა როგორ დავიწყოთ, არ მოგდა დავიწყოთ ქალბატონისგან ბუნებრივად იქნება ფტის და შემდეგ როგორც ჩათვლით აი ქალბატონისას პირველ რიგში მე ძალიან ცოტას ვისაუბრებ დღეს, იმიტომ რომ მე სტუმრებმა მინდა გაცილებით მეტი თქვან ამის შესახებ. მე უბრალოდ მადლობით დავიწყებ პირველ რიგში, მადლობა თქვენ ქალბატონო ეკა, ბატონო ვანო, იმისთვის რომ ხშირად ვართ თქვენი სტუმარი, ჩვენი თეატრი და ყველა ჩვენს აქტივობას, ყველა ჩვენს ღონისძიებას ასე ფართეთ აშუქებთ. ძალიან დიდი მადლობა უპირველეს ყოვლისა ამისთვის და იმ ადამიანებს
მადლობა, ვინც დღეს აქ სტუდიაში ბრძანდებიან. ჩვენს არაჩვეულებრივ მხატვრებს, ადამიანებს, რომელთაც ფარცხნალში გამართულ პლენერში მიიღეს მონაწილეობა. მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ჩვენ ვართ თეატრი, რომელსაც აქვს ძალიან მცირე სახსრები, როგორც ყველა თეატრ საქართველოში, მით უფრო რეგიონის თეატრს. ამიტომ ჩვენ მივმართეთ მხატვრებს, რომ ისინი თავიანთი მასალებით ჩამოსული იყვნენ. ეს არ იყო უბრალოდ ხოვნა. ისინი მობრძანდნენ თავიანთი საღებავებით, თავიანთი ტილოებით და მეორე შექმნილი ნამუშევრები საჩუქრად დაუტოვეს ხარაგაულის ლიტერატურულ თეატრს. ანუ ეს მათი მხრიდან იყო ძალიან დიდი ქველმოქმედება, ეს უნდა აღვნიშნო პირველ რიგში. როცა ლიტერატურულ კონკურს ოდეონზე მოდიან, აქ სხვა ინტერესია, იქ არის გამარჯვების ინტერესი, ჟიური მუშაობს. გარდა ამისა, იმ გამარჯვებულისთვის რაღაც პრიზია. ანუ არის იქ ინტერესი, ვინაიდან კონკურსია, მაგრამ ეს არის პლენერი, სადაც მოდიან მხოლოდ ქველმოქმედების მიზნით. მოდიან იმიტომ, რომ ამ შვენიერი რაიონის ლამაზი ხედი დახატონ და შემდეგ აჩუქონ ამ რაიონს. დიდი მადლობა ამისთვის, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, თქვენ მართლაც არაჩვეულებრივი ნამუშევრები შექმენით, რომელიც ჩვენი თეატრის კუთვნილება, რომელსაც ჩვენ ძალიან მალე თბილისში ჩამოვიტანთ, მალე კატალოგს გავაკეთებთ, სადაც ეს ნამუშევრები შევა და მე ვფიქრობ, რომ არა მარტო ხარაგაულს და თბილისს, არამედ მთელ საქართველოს ვაჩვენოთ თქვენი არაჩვეულებრივი ნამუშევრები. ეს არ იქნება ერთჯერადი და მომავალ წელსაც გვეწვევიან ჩვენი სტუმრები. მე მიდამსმენელს პარალელურად ჩვენ ვუშვებთ ახლა ვიზუალური თვალსაზრისით იმ ნახატებს, რომელიც ამ პლენერის ფარგლებში შეიკრიბა და დარჩა ხარაგაულის რეზო თაბუკაშვილის სახელობის ლიტერატურულ თეატრს და ვისაც საშუალება აქვს შეუძლია ეს დღე საიც რადიო 1.1-ში და იხილოს ეს ნამუშევრები. კარგით, მე ვფიქრობ ჩვენ მასტუმრებმა უნდა თქვან უკვე თავიანთი შთაბეჭდილებები. ხო, მე მაინც მინდა კიდე ერთ გარემოს გავუსვა, ხაზი რით იყო მნიშვნელოვანი ეს. მე ხშირად ვამბობ ხოლმე იმას, რომ ადამიანი, რომელიც რაღაც საქმეს აკეთებს, იქ ძალიან ბევრი რამ არის. ახლა იზაბელ ხაძის არაჩვეულებრივი ნიჭიერება, თქვათ, აი ორგანიზატორული ნიჭი, ეს მეც არა ვარ უწესრიგო და მოუწესრიგებელი ადამიანი, მაგრამ მე ამ მართლა მშურს, რომ რა ენერგია, რა მასშტაბები გააჩნია, თქვათ, ამ ორგანიზაციული თვალსაზრისით. მარტო ის, რომ აი იქ ჩამოსული ლიტერატურული კონკურსის მონაწილენი თუ სამხატვრო პლენერის მონაწილეები, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო ჩემთვის, ამას პოლიტიკური მნიშვნელობაც აქვს, რომ ჩვენ გავნაწილდით 2-2-3-3 კაცი გავნაწილდით ოჯახებში და ჩვენ რაც უყურეთ, აი მე და ბატონი ილო, მე გადავცემ ბატონი ილოს სიტყვას, ვიყავით ჩვენ, მე ბატონი ილო და ბატონი ზავნაჭყებია, მოხდით ხარაძეების ოჯახში, ბატონი ელგუჯა და ქალბატონი ნატო ხარაძის ოჯახში და მე კიდევ ერთხელ დავინახე, რომ საქართველოში ჯერ კიდე არ არის სიცხლი და ძარღვი გაწყვეტილი. ესე იგი, არსებობს ქართველობა, არსებობს საქართველო, არსებობს ის ძალა, რომელმაც გადაარჩინა და დღევანდელმდე მოიყვანა საქართველო, იმიტომ რომ ის დამოკიდებულება, ის ურთიერთობა, რომელიც ჩვენ ჰქონდა ამ ოჯახებში, ჩვენ წამოვედით როგორც ნათესავები, დავტოვეთ ჩვენი სისხლი და ხორცი. და მე მგონი ყველას, სადაც იყავით თქვენ, მოთხოვ, ყველას აი ესეთი გრძნობა და ესეთი გასაგებია. ამას არ მნიშვნელობა, როცა დღევანდელ დღეს რო ერთმანეთს ჭამენ გადაკიდებულ რაღაცა, სიყვარული იყო, აი სიყვარულის ზღვა, ოკეანე, აი ამ პატარა სოფელში და იმ ადამიანებსა და ჩას ხალხ შორის, რომელთაც მართლა დაუვიწყარი საღამები გვაჩუქეს. იმერეთში იყავით ბატონო, ხომ არ დაგა? რასაკურველია, იმერეთში ახლა მეც იმერელი ვარ და იმერელები ვარ. ბევრი, მაგრამ საქართველოს ყველა კუთხეს აქვს თავის დამოკიდებულება, თავის სიყვარული, მაგრამ როცა აი გაუცხოვდა გათითო კაცს და საქართველოში ეს ურთიერთობა, აი ამა დაგვანახა ჩვენ, რომ ჯერ კიდე არსებობს. ჩემი მიზანიც ეს იყო, ბატონო ვანო, ეს არა მარტო კონკურსი უნდა იყოს. თქვენ კადოტონეიზა ხას, თქვენ ღვაწლს, თქვენ ხედვას, ეს არ არის მარტივი ამბავი. ახლა 100 კაცი შეიძლება ერთსაც არ კონდეს ეგეთი ის, მაგრამ მე ეს მაოცებს, მაგრამ მე ჩემ დასაბედნიეროდ უკვე 20 წელია ჩვენ ერთმანეთს ვიცნობ და მე მახსოვს თქვენი ბიოგრაფია, თქვენი ისტორია, თქვენი დამოკიდებულება, თქვენ რომ მოვიდა თქვა წინახელისმო, პირველი რაც გააკეთეს, რომ ესეთი ადამიანი სახელმწიფო სათავეში რომ უნდა დასვა, ესე მაშინ უნდა თავისუფლდეს, იმედა რა ქვია, თანამდებობიდან. კულტურის ხელმძღვანელი იყო ხარაგაულში და ეს, მაგრამ მაინც წესიერ კაც არაფრის არ ეშინია. ესე იგი მაინც იშვილა მოიგო, ისა განაცურის გადაახტევინეს, რაღაცა დაწერა, გაცხადება არ გაჩერებულა, არ უშავია. სამაგიეროდ, აი ჩაუყარა უზარმაზარ საქმეს საფუძველი, რომ ის თავის ლიტერატურული თეატრი, რომელიც უნიკალურია და მთელ საქართველოში დადის და სიხარული მეაქვს ხალხთან, ეს გარდა ამისა, აგერ ოდეონი, რომელიც უკვე მეთერთმეტე ჩატარდა, აგერ მეორე ტარდება უკვე პლენერი გამა და კიდე მე არ ვიცი რამდენი რამ აქვს ჩაფიქრებული და რამდენი მოწვევი ჩვენ კიდე. ბატონო,
ჩვენ ერთად ვიყავით იმ არაჩვეულებრივ სახლში, სადაც გალაქტიონი ცხოვრობდა 2 წლის განმავლობაში. მართალია, იმ სკამზეც დავჯექით, იმ ვეზიარეთ იმ ოთახს, სადაც მისი სულიტრი არის, მაგრამ ჯერ ვერ წერი ლექსებს და არის მერე შეიძლება. თქვენ შარშანაც ბრძანდებოდით ბატონო, ხომ ამ პრემიერის მონაწილეებს? და აი ეს ძირფასი ადამიანები, ვინც დამაკავშირა, სწორედ ბატონი ილოდა ხლავთ ამის ყველაფრის თავის მოყოლა. აი ეს თავბეჭდილებების ფონზე ეხარაზაც ბატონ ვანოს უსმენდით ჩვენ. სიმართლე გითხრათ, საქართველოს ნებისმიერ კუთხეში რომ ჩახვედი, ალბათ სოფლად ვგულისხმობ, ასეთ სურათს აუცილებლად ნახავ. ისტორიულადაც ხომ ესე იყო, სოფელი კვებავს სულიერად ქალაქს. და ეს არ არის გასაკვირი, მაგრამ სასურველი, მისასალმებელია ის, რომ ჩვენ დღეს აი ამ თემაზე გვიწევს ამ სივრცეში საუბარ. მე დარწმუნებული ვარ, მოგვიანებით კიდევ მსმენელიც შემოგვიერთდება და თავის პოზიციას გამოხატავს. გისმენთ ბატონო, შთაბეჭდილებები პლენერის გამო. იმიტომ რომ ეს არ არის ხომ ჩვეულებრივი გარემო, ეს არ არის თუნდაც ის ინტიმური განცალკევებული გარემო, მხატვრები რომ ჩაიკეტებიან ხოლმე თავისთვის და მუზებს ეთამაშებიან, ეს არის რაღაც გამორჩეული, რაც გალაქტიონმა იზამ შემოგთავაზა თქვენ განსხვავებული. უპირველესად ყოვლისა, როგორც ვანომ აღნიშნა და თქვა და ბევრჯერ გვითხოვს ჩვენ, მე და ვანოს ქვიბლავს ჩვენ. ეხლა მე რო პატარა ბიჭი ვიყო, თქვა 30-35 წლის კაცი არა, ნაკლებად დავინახავდი იმ დიდ სიკეთეს, რასაც ქალბატონი იზა აკეთებს ჩვენი ქვეყნისათვის და ჩვენი ქართველობისათვის, ჩვენი სამშობლოსათვის. განუზომელი არის მისი ღვაწლი, მისი მოქმედება, მისი ენერგია იმ საქმისათვის, იმ საქმეში, რასაც ის თვითონ აკეთებს თავისი დიდი სიყვარულითა და ხედვით. მე დავიწყებდი ასე, რომ ის დღე, რომელიც ჩვენ 2 დღის განმავლობაში ვიყავით ხარაგაულში, სოფელ ფარცხნალში, ამ მართლაც გენიოსთა საუფლოში, სოფელში, ჩვენთვის იყო რაღაც ერთგვარი ძალიან დიდი ნათლობა, დიდი სიყვარულისა, დიდი პატივისცემისა. და რაც მთავარია, მოხილული ვართ იმერელი ხალხის და კერძოდ ხარაგაულის ფარცხნალელების. მე ვკითხე ჩემს კოლეგებს, რომ ექიდან დაუბრუნდი და ყველა იყო ახრთოვანებული იმით, რომ თუ როგორ ექცეოდნენ და პატივისცემდნენ სტუმრებს. ჩვენ ქართველები ვართ, მაგრამ მე მაინც გამიკვირდა, იმიტომ რომ მე მახსენდება, როდესაც ჩვენ სტუმარი მოგვივიდოდა, ერთი და ორი კი არა და სხვა ხუთი, მაგრამ ყოფილა შემთხვევა, როდესაც 10-ზე მეტი სტუმარი ყოფილა და დედას და მამას მიუტოვებია თავიანთი საწოლი, იქ გაუშლია დედას, ასე ვთქვათ, ლევი, საბანი, ყველაფერი ქნა და თავის შვილებთან ერთად ჩვენ მაღლა მასში კალოს ვეძახით, ჩვენ იქ ღამე გაგვითენებია, ოღონდაც სტუმრებთან არ შევცხონებიყავით. ეს არის ძალიან დიდი სიყვარულის გამოხატვა და თავდადება. ბატონო, არ გაგიწყდეთ აზრი, სტუმარი გვყავს ახლა ჩვენ მსმენელის სახით და სტუმარ მასპინძლობის წესი დავიცად. უმასპინძლო დალეო. იახ. მოგესალმებით. მე ყურსაც მე გაიკეთებდა. ბილო, როგორც ვაპრულო, როგორც გაძლო სამცის ქვეშ გულმა უსიყვარულოდ, ჩემო ძვირფასებო, დღე მშვიდობისა, სტუმარ მასპინძელს დიდებულს და როგორ შემეძლო. ეხლა მე თქვენთან არ ვიყო, ნეტა რაც შეხება, ვფიქრობი ნეტა, მაგრამ ისე კარგად საუბრო, ისეთი კარგი შემოქმედებითი გადაცემა გაქვს, რომ მე ყველაფერს ხედავ, გულით ხედავ ყველას. ჩემო იზა, ჩემო დიდებულო, ჩენი ანა მარია, თიმოგეფერები და მოგისალმებით ყველას და ჩემო ეკა, ჩვენო ვანო, ნამდვილად დიდი გადაცემა და საინტერესო. და რა მითხრა ისი რაჭველმა ქალბატონმა თქვენმა, რაო დაგჩაგრესო, სულ ყველა იმერლებია, ერთი რაჭველი არ ურევიაო. ასე რომ იმერლებს ყველა ქართველს გაუმარჯოს, რომელი კუთხისაც არ უნდა იყოს, ჩვენი გვარიცა არის და გაგიმარჯოთ ღმერთმა. და იზა, დიდი მადლობა თქვენი ასეთი სიყვარული, დიდი მადლობა სიკეთისათვის. მადლობთ, მადლობთ. დიდი მადლობა ქალბატონელა და დიდი ხანია თქვენი ხმა არ გვსმენია და მადლობა რომ დაგვირეკეთ. კიდევ ერთი მსმენელია, თუ აღვწდები, ალო. მოგესალმებით. ეთერში ვარ არა? დიახ, ეთერში ვარ. მოგესალმებით, დიდი სიყვარულით და როგორ შემიძლია
მართლაც როგორ სიმიზია რომ იზავე ფხვაძე იყოს თქვენთან ერთად და არ მოვეფერო თქვენთან ერთად არ მოვეფერო თქვენთან ერთად არ ამოუძგე გვერდში და არ თქვა რომ იზა არის შესანიშნავი ადამიანი გვიხარია რომ ის არის დიდი შემოქმედი ერთ-ერთი თეატრალი ჩვენი თანამედროვე ახალგაზრდა ქალბატონი და რომ ასე წარმატებულად მიდის არამარტო იზას სახე, არამედ ქართველი ქალების სახე, რომელმა იზამ საოცარი ნიჭი გამოაჩინა. მეგობრებო, მე გულნარა სტურვა გახავართ და აღფრთოვანებული დიდი მადლობა ქალბატონო გულნარა. არამარტო მე რა საგვებელია, მე ხავ წუხვა რომ სტუმრებს წავართვის სიტყვა და იმათ არ ვალაპარაკეთ არ მოუსმინე, მაგრამ არ შემეძლო რომ არ შემოქმიანებოდით გესიყვარულებით ყველას და ბატონო ვანო, თქვენ და ქალბატონო ანა, თქვენ ძალიან დიდი მადლობა თქვენი რომ ასე ხარში უძღვეხართ იზას და მართლაც ეს ასე მთელი საქართველოს დაუძღვეთ ხარ, იმიტომ რომ მან სასწაულები ჩაიდინა, მართლაც სასწაულები შემოქმედებით მუშაობაში. ეს რაღაცა არ ვიცი, თუ არის, თუ იყო ოდესმე ასეთი რამ, რომ რომელიმე სოფლიდან, რომელიმე ჩვენი მხარიდან ასეთი მხარი ასე წარმოეჩინოს ქალბატონ შემოქმედს და ეს არის ქალბატონი იზა და დიდი მადლობა. სიყვარულები ვეფერებით. დიდი მადლობა, მადლობთ. დაუბრუნდეთ ჩვენ სტუმრებთან ახლა ეთერში. დიახ, ბატონო, ელო დაასრულეთ და მე გადავცეთ ესტაფეტა სტუმ. მართლაც მოხიბლული ვარ ჩვენ სტუმარ მასპინძლობით. ჩვენ რომ მივედით იქ მასპინძლები დაახვდნენ არაჩვეულებრივი ხალხი. პატარა ესეთი შესავალივით გავაკეთებ ნოველ. ისე იგი, დამჯერეთ მანქანაში თუ არა მოხიბლული ვიყავით და ჩემი მეგობრები იმით, რომ ყველაფერი იყო მოწესრიგებული მაღალ დონეზე, სტუმრების მიღება, ეს ყველაფერი ზა, კარბატორი ზადან მიმდინარეობდა. დამთავრდა თორის საზემო განყოფილება პირველ დღეს, უკვე მანქანები და მასპინძლები იქ იყვნენ მზად, წინასწარ ეცოდნენ ვინ და სადა როგორ უნდა განაწილებულიყვნენ. ეს იზა ქალბატონ იზას ნიჭიერებას გამოხატავს ძალიან, იმიტომ რომ ყველაფერი მოწესრიგებული, დალაგებული ჰქონდა ძალიან მშვენივრად და ლამაზად. ჩვენ მოხვდით ხარაძეების ოჯახში. ხარაძეების ოჯახში მოხვდით, სახლი რომელიც მე ვფიქრობ რომ ყველაზე მაღლა არის ის სახლი, საიდანაც დიდი გენიოსი გალაქტიონი ალბათ სადღაც დაბლა ვერ გაჩერდებოდა მისი სულიდან გამომდინარე, რომ იქ ცხოვრა ორი წლის განმავლობაში სადღაც ან მიფარებულ ადგილას. მან რატომღაც აირჩა, მე მაშინ მივხვდი ქალბატონო იზა, თუ რატო დათანხმდა ის ამ მაღალ ადგილზე, რომ იქ ცხოვრა ორი წელიწადი. დედისულს ფიცავ მაშინვე. ხო და ერთი წელიწადი. ერთი წელიწადი, ხო? ხო და გარდა მაგისა კიდე იმითაც ისიც მინდა გითხრათ, რომ როცა გზაზე მივდიოდით, მასპინძელი შეხვდა, ძალიან ისეთ იუმორი კარგი ჰქონდა, გიყვებოდა რაღაცებს. ხარაძე სახელი კიდე ელგუჯა ხო, გიყვებოდა რაღაცებს, ბართობდა, მაგრამ ეს მიხოლ-მეხოლი გზებით მივდიოდი და ხლა ბატონი ივანო ჟურნალისტია, მწერალი ჩვენი, მწერალი თვალწები, ისა რა ქვიან, ზაური და მე ვხატვარ ხელოვნების ხალხი. მე მაინც ვფიქრობდი რომ არ ვიცი, წინასწარ მქონდა საჩაფიქრებული თუ განგება მიკარნახა თუ რა იყო, თუ ურთულეს წინაშე დავდექი რომ რა უნდა გავაკეთო, თქვათ ბუჩქი დავხატო, ბუჩქი და თქვათ გზა დავხატო რომ მანქანა მოდის, თუ რა უნდა გავაკეთო. ეს უკვე რაღაცა დიდი ზმის წინაშე დავდექი. ხოდა იმ წამსვე დავიწყე ფიქრი იმასთან დაკავშირებით, რომ მოდი გავაკეთებ რაღან გალაქტიონი ცხოვრობდა ერთი წლის განმავლობაში და როგორ გავაკეთებ, თანაც იმედი მაქვს ვანოსი და საურისა, რომ იქნებ დამეხვანე რაღაცაში. Ну, მივედით, სუფრა დახვდა გაწყობილი, უმაღლეს დონეზე დამზადებული ანგემონები, საჭმელები. ჩემი ხარ ბატონი, მოუსხედით ამ მაგიდას, დიასახლისმა ქალბატონმა მიგვიწვია, საოცარი თბილი ქალბატონი და დედობრივი ზრუნველობით გვეპყრობოდა ჩვენ.
და დავსხედით მაგიდასთან, მაგრამ თქვენი მონამორჩილი კი მიირთვებდა იქ გამგევრიელ საჭიროს, მაგრამ ვფიქრობდი, შევაჭიდო ამ დიდ საქმეს, გავაკეთებ თუ ვერ გავაკეთებ. დედის უსფიცავა რიზოტო გაკეთა. აი ფაქტი სახეზეა, როგორ შეეჭირა. როგორი თვალები აქვს, როგორი ხედავთ ეს ნახაც კი. ხო და რახან სურათი დავინახე, მინდა ესეც ერთი წუთ საგართვევთ. რო ვიყავი სოფლიდან ჩამოვედი, რუსთაველზე მივიდივარ, სადაც ახლა მხატვრები ხედიან ჩვენი კოლეგები ნახატებს და იქ საკმაოდ განიერი ტროტუარია და იქ ვიღაცა მოდის, პაპაჩემ მსგავს ძალიან წვერებიანი კაცი, საკმაოდ ახოვანი და რო დავინახე დედაშემის მამა, რატომღაც მიომგზავს იმას. მე ვარ მაშინის 17-18 წლის ბიჭი. ხო და უყურებ ამას და გამეხარდა, რომ პაპას გავდა ჩემს პაპას. ხო და ხალხი იპოვა, ეს იპოვა შუას, დერეფანს ქონიანა და ეს გამიკვირდა ყველას ძალიან, პატარა ვარ, ბაღანე ვარ, ხო? და მე ერთი ქალბატონს ვკითხე, დედა მეთქი, ეს კაცი მეთქი ვინ არის? როგორ შვილო არ იცნობო, ესო გალაქტიონიაო. ხო, გალაქტიონიაო და ახლა გალაქტიონის ლექსები მამა მიკითხავდა, ძალიან განათლებული მამა ყავდა ლექსებს და ვიცოდი ისე როგორც ვაჟებშაველაზე და რა ქვია, გამოეკიდე უკან. არ ვიცი, აი უცბად გამოეკიდე, კიდე მინდა შევხედო მის სახეს. ეხლა რატომ მოიყვანე მაგალითი? ეხლა როდესაც უკვე დავდექი, მე რატომღაც მეგონა ქალბატონი იზაგე ეხლა მისმეს მე აქ, რატომღაც მეგონა იზა, მე მგონი გამომცადა ძალიან და გაგანაწილოთ გალაქტიონის ოთახში. ხო და ალბათ იფიქრა ამინი ჭერმა ქალმა, რომ ერთი რას გააკეთებს ილო, მე რომ ბუჩქი გამეკეთებ და თავს აღარ გამოვყოფდი. ამოტივდა ხო ბავშვების მოგონება? ხო და სახე და იმის მერე მე ბერჯერმენ მაინახავს გალაქტიონთან ურთიერთობა საოცარი სახეა და გარდამაგისა სურათებს ხომ ხედავთ, ვიდივართ მეცნიერებათა აკადემიაში ფილმთან კავშირში. ჩვენი მსმენელია. დიახ, შემოუშვათ და განვიხილოთ. გისმენთ ეთერში ხართ? ალო, მოგესალმებით. ეთერში ბრძანდებით, გისმენთ. ბატონო ვანო, ბატონო ეთერი, თქვენ შემე ეკა, ქალბატონი ეკა. ქალბატონი იზას შესახებ თქვენ გადაცემებში მაქვს ისი საათი მოსმენილი. მაგრამ ამ რამდენიმე დღის წინა გოლში რო გვესტუმრა, ყველა მოლოდი გადააჭარბა. ის კორიდან არის მსმენელი. ეს ხო ნიჭიერების ძეი. ნიჭიერებისა. საწუ გაოცებული ვარ ამ ესტერები თუ ორგანიზატორული ნიჭი თუ სამსახიობო ნიჭი. დიდი მადლობა ქალბატონო იზა, რომ არსებობ. მადლობა. უნდა გორში. დიდი მადლობა. მადლობა რომ დაგვირეკეთ. რაც ეხება ორგანიზატორულ ნიჭს, ბატონო ვანო, სულ ვამბობ, რომ მიიღებ პრესრელის და განრიგს, ხომ როგორ უნდა ჩატარდეს? თუნდაც წამი არ არის. კი, წამი არ გადაცდება, საათს გაასწორებ. მეგობრებო, ჩვენ ახლა დრო უცრად გარბის, ბატონ გურამ. ეხლა მიკროფონთან ახლოს და თქვათ, ჩამოვაყალიბოთ თქვენი დამოკიდებულება, თქვენი განცდა, თქვენი გრძნობა, მოკლედ, იმიტომ რომ დრო აღარ ყოფნის, გვინდა რომ ყველას შეხვდეს. უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა მოწვევისათვის. ხო და რა შეეხება ამ ჩვენ შტაბიტილებებს, რა ვიცი, ეს უდიდეს სიამოვნება მივიღეთ აი ამ პლენერისგან თითოეულმა ჩვენ და ხატრებმა. ხო და ამდულად ქალბატონი იზას ორგანიზატორულ ნიჭს ძალიან ბევრი თქვა და მე აღარ მინდა გავიმეორო, ეს ალბათ კიდევ დანარჩენი ჩვენი მონაწილეების შესწირება ამაზე სიტყვას აუცილებლად, მაგრამ მე მინდა ერთი განსაკუთრებული თვისება გამოვაჩინო ქალბატონ იზას, რომ მას ჰქონდა პერსპექტივები, რომ ჩამოსულიყო თბილისში და თბილისში მოღვაწეა, მაგრამ არ მეატო არავითარ შემთხვევაში თავისი პატარა სოფელი და ეს არის უდიდესი ღირსება ამ ქალბატონისა და აი ეს ამ ღირსებების მატარებელი ადამიანები ნამდვილად გამოსარჩევია ჩვენ აი ოფიერებაში რა. ბატონო გურამ, რასაკვირველია, უერთდები მე თქვენ ამ დამოკიდებულებას განწყობილებას, მეც მაქვს ეს რასაკვირველია. ჩემი ნათქვამია ეს და კოლონერება უნდა გავაკეთო იზავებხაძე, რომ ყველა კუთხეში, ყველა რაიონში თითო იზავებხაძე იყოს მეთქი. აქ არის მაინც, მე არ შემიძლია მას ხაზე არ გავუსვა.
აქ არის სწორედ აი იზავებხვაძის მიმართ დამოკიდებულება გენიალური ხარაგაულის გამგებლის ბატონი კობალბურ სონაშვილის. იმიტომ რომ როცა ხემძღვანელს ესმის ადამიანი რას აკეთებს და აი ამას ნერგავს და ამას უწყობს ხელს რომ გავწელს რატო გახდა თავკომბანა თბილისი. იმიტომ რომ ყველას უნდა თბილისში და აქ უნდა რაღაც და თურმე შეიძლება რომ რაიონში იყო, რაიონში ცხოვრობ და რაიონში მოღვაწეობდე და გაიტანო სწორედ იქით. აკეთო დიდი სოფელი. სწორედ იქ გაიტანო აი ეს რაც თბილისში ნაკლებად ჩანს, რო გითხრათ შემართნე, იმიტომ რომ ეს შეიძლება ბევრი რაღაცა დაკარგულიყო და ბევრი რაღაცა იკარგება ამ ზედახორაში, შეიძლება ასე ვთქვათ. და როცა რაიონში, როცა ფარცხნარში იცხოვრებ და იქ შექმნი, მართლა არაჩეული ნამუშევარი, ეს კიდე სულ რასაკვირველია. და აი ეს ჩაფიქრებულიც არის, გალოტონიზას ჩაფიქრებული აქვს, რომ ამერიდან სწორედ ფარცხნარი უნდა გახდეს სოფელი მუზეუმი და გახდება. მე ამაში დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ გალოტონ მეიზამ რასაც მოკიდა ხელი ყველა მე მიიყვანა ბოლომდე და ამასაც მიიყვანს ბოლომდე. მე მინდა კიდევ მეორე მხარეზე გამომახვილო ყურადღება უკვე ჩვენ პირად ემოციებს და პირად შტაბიტლებზე გარემოსთან დაკავშირებით. რომ ჩავედით, ნამდვილად ესეთი ამინდები დაგხვდა, ძალიან წვიმიანი ამინდები იყო, პლუს მაგას ჩვენი მასპინძლების დაჟინებული დამოკიდებულება სუფრის მიმართ, რომლებიც არ გუშვებდნენ და სუფრიდან გარეთ და არ ქონდა საშუალება სულ ორი დღეღამი ქონდა ჩვენს განკარგულებაში და აი როგორღაც აი ჩვენმა კოლეგებმა მოახერხეთ, რომ ორ-ორი ნამუშევარი შეგვესრულებინა და შეგექმნა. აი თქვენს ნახატს უყურებთ ახლა ბატონო და მასაც გითხარით ორი სიტყვით. ბატონო? დიახ, თქვენს ნამუშევარზე გითხარით. ტაძარი ფარცხნარში იქ, ეს არის სოციალურისა პროცესების წარმართვის ცენტრი იყო ეგ ადგილი და მან უცხოელი სტუმრები იყვნენ ძალიან ბლომად. რა ვიცი, ეს ორგანიზატორული თელი ამბები, ეს ყველაფერი ძალიან კარგად, ყველაფერი მოწყობილი და აი მიუხედავად ამ წვიმისა, მიუხედავად ამ სულ ყველაფრისა, ესე იგი მოახერხეთ ჩვენ და მის გაკეთება და აი ეს რეპროდუქცია მე კიდევ აქ მაქვს, რომელიც ჩვენ არ დაგვჭა, მაგრამ თქვენი შექმნით არაჩვეულებრივი კახორის მთა. კახორის მთა. გადონეზა ბატონგრამ. ეხლა ჩვენ გვერდება თქვენი კოლეგა ბატონი ნუგზარ ლაცაბიძე ბათუმიდან და მასაც მოუსმინოთ და მასაც ვათქვიეთ ორი სიტყვა. გისმენთ ბატონო ნუგზარ? გამარჯობათ, მოგესალმებით. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ახართ დღეს. კი ბატონო, კი ბატონო. აი, მიხსენებთ დაუვიწყარ დღეს ფარცხნარში გადარეულს. ო, ხარაგაული საერთოდ როცა ერთჯერ ესტუმრები არასდროს დაგავიწყდება იქ ჩასვლა. ყოველთვის გაგახსენდება ხარაგაული დიდებული, დიდებული ხარია და ფარცხნარი კიდე სასწაული ადგილი. ყორიფეების ხარია. ბატონო. დაამკვიდრა ქალბატონმა იზამეს. როგორი შექმენით არაჩვეულებრივი გვირილების ველი ბატონო ნუგზარ? კი, კი. ეს იყო ფარცხნარში ერთ-ერთი პატარა გორა იყო, რომელიც ძალიან მომეწონა და იმ გორაზე რო ავედი, იმდენი გვირილა იყო ერთად და ისეთი ლამაზი ხედი იყო, რომ ვეღარ წავედი ვერსად. ალბეთი და გავაკეთე ერთი კარგი ნამუშევარი, რომელსაც ქვია წედლიაურის სერი, წედლიაურის სერი ალბათ. იმ დიდ კორიფეებს, იმ დიდ ხალხს ბევრი დაურიათ იმ წედლიაურის სერზე და ალბათ რამდენი ბუზა მოსულიათ, რამდენი საინტერესო რაღაც დაუწერიათ და გაუკეთებიათ. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ბატონო. გიხარით ჩვენთან ამდილით. ბედნიერი დღემსურს გისურვოთ და მომავალ პლენერამდე. ახალი შტაბეჭდილებები. კიდე ვიქნებით ჩვენ ფარცხნარში. ბატონიკო. ნახატი. თქვენი განცდა და დამოკიდებულება. მადლობთ. აი საიდან დავიწყო, მაგრამ ადვილიც არის რომ დავიწყო. ქალბატონი იზადან, მაგრამ პირველი რიგში რა მინდა თქვა, იცი, სულ 17 წლის ვიყავი ქალბატონო იზა. როდესაც გავიცანი ხარაგაულის რაიონში და ხარაგაულში მოხვდი პრაქტიკებზე. აი, მაშინ ნიკოლაძის სასწავლებელში ვსწავლობდი კიდევ მეორე თუ მესამე კურსზე ვიყავი და იქ მოგვიწია პრაქტიკა ზედ ჩხერიმელას წინარი სკოლა. აი, მანამ დღემდე მომყვება მაშინდელი შტაბეჭდილება, მაგრამ აი ბატონმა ილომ თქვა, რომ მაშინო გალაქტიოს რო შევხვდი, ახალგაზრდა რო ვიყავიო, ისე ვერ აღვიქვიო,
ну ეს ბუნებრივია. მეც მაშინ აი სულ ყველაფერი ერთად ჩემ ჭაბუკურ ხმატრილ კაცში ვერ ჩაეტია და არც არის ეს გასაგვირი. ბატონო ნიკო, სმენელი ახაზე შემოიყვანოთ და განვაგრძელოთ. კი ბატონო. გველოდება. გისმენთ ეთერში ხართ? მოგესალმებით, თქვენი ერთგული მსმენელი ვარია. გადაგლოცათ ყველაფერს კარს გისურვებთ. როგორც კი ჩავწერ რადიო და გავიგონე ქალბატონი იზას ხმა და წარმოდგენა სტუმრების რომ ქალბატონი იზა არის. ნუ აი ახსოვანდი გულიამი პარცვალ და ყველა რაიონს რომ ხავდეს ამისთანა ქალბატონი თუ მამაკაცი ამისთანა ენთუზიაზმით ამისთანა ნუ აი არ ვიცი სიტყვები არ მყოფნის. მაშინ ნამდვილად გეშველება ნამდვილად, ну ай, არ ვიცი, სიტყვები არ. ქალბატონო, აქვს ყველა გულაფანცკალებული ხალხი. მე სხვანაირად ვიტყოდი ბატონო. თქვენი რადიოში რამდენი რამის გაგება შეიძლება, რომ ერთი წლის წინ გავიგერო ეს ოდიონი ჩამოუყალიბებია, აგერ პლენარიუმი ჩამოყალიბდა და ну ай, არ ვიცი, როგორი დიდი მადლობა ქალბატონო ისა, მე სოციალურად ვიბარ და რამდენი ხანია ვფიქრობ ნეტა იმის საშუალება შე მე მომეწეს ფინანსურად, რომ გეწვიოთ თქვენ, რომ ჩემმა შვილებმა იმერეთი თქვენი სახ ხელით თქვენი სახით გაიგო. ძალიან გაგვახარებთ თუ გვეწვევით. ყველაფერი საუკეთესო, ყველაფერი კარგი. გული კი მაქვს ჩაწყვეტილი, რომ ის წიგნის პრეზენტაცია მაშინ რომ მოწყობილა მე ვერ დავესწარი. Ну აი არ დეტა შეიძლებოდეს რამენაირად გამოიფხიკო ყურები ამ პოლიტიკოსებმა, ან მაჟორიტარი დეპუტატი რომ კიდევ მოხდეს დაფინანსება, რომ აი ეს ბარცხნაულზე არაჯეულებრივ რომელიც რადიოდან შევიტყვე მე ციგნი ისევ განმეორებითი ტირაჟი და დაიბეჭდოს რომ აი ბიბლიოთეკებს მაინც რომ ჩვენ აი ვისაც ვინც უსახსროები ვართ და ვერ შევიდეთ ბიბლიოთეკაში მივიდეთ თუ შეიძლება თქვენი ნომერი დატოვეთ შემდეგ აი ჩვენ რეჟისორს უთხარით და მე თქვენ საჩუქრად გამოგიგზავნით ამ ციგს ადრებად ნუ მოხიბლული ვარ თქვენით არ ვიცი უსახსროები მინდა რომ გისახსოვროთ დატოვეთ თქვენი ნომერი თუ შეიძლება დიდი მადლობა დიდი მადლობა ტელეფონი დაუწერეთ. და გულაფანცხალებულები კი არა ბატონო და ჩვენ აქ ყველა ვართ ახლა გულაფარცხნალებული. კარგია. კარგია. ის ვეთეთ ეს ღარტ. მოგესალმებით. მოგესალმებით. ბატონო ანო. სვანეთიდან გვეხმიანები. ქალბატონო იზა. ეთქობა, ვეთქვადის ქალებს მოგდგამთ ნიჭიერებად ენერგიულობა. ვე უსაფრთხო კულტურის ცენტრის დირექტორი არის ცირავეთყვაძე. ქალბატონი ეკაიცნობს. უბრალოდ იყო თქვენთან. დიახ, დიახ. შესანიშნავი. ხოდა. ხოდა. ძალიან ვახარული ვიქნები თუ ერთად ერთად შეხვდებით. აჰა. ჩვენ ანსამბლი ყავს კულტურის ცენტრის. დიახ. უსათო ანსამბლები. თუ კი ერთად შეხვდები და სიამოვნებით. გესტუმრებით ან სიამოვნებით. დანა კარგი შეხვედრა იქნებოდა. დიდი მადლობა. ეს კვამი და კიდე. იყო ერთი სიმღერა ისრაფილ ჯენჭარაძეზე. დიახ. წარსულში. მაგ ფრინო თავბაში წესზე. შეკრული მელოდია და ნანავე ფხვაძე ვინმე, ნუ ცნობილი რეპორტერი. იმ მუსიკის ავტორი. ხოდა ამიტომ შეესაც მე და ხაზი გავსა. ვეფხვაძეს ქალებს მოგდგამთ ნიჭიერებად და გამასგული. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. კარგად ჩანდებოდეთ. და კიდევ ერთი მსმენელია, არ გავაწბილოთ, ალო. გამარჯობათ ქალბატონო. უკლებლივ ყველას მოგესალმებით, დიდი სიყვარული. მოგესალმებით. ერთი ნატრა მაქვს მარტო ბატონო ვანო, რომ ნეტა ფთები მომცა რომ ყველა იმ ღონიზებაზე, რომელსაც თქვენ ანონსებთ. ეს იქნება ხარაგოულში, თუშეთში, გურიაში, თუ კახეთში, აი ხო შაბათისთვის ერთი სული მაქვს იქნებ როგორ მე მოახერხო მეთქი და თელავში წავიდე. აი არ ვიცი, ფთები მინდა, ფთები რომ თქვენთან ერთად ამონიზება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ჩვენს ფთები გვინდა მხოლოდ ფთები. ბატონო ნიკო, თქვენს ნახაზე გვითხარი და აი ხო ხედავ. ქალბატონო ეგა, ძალიან მადლობთ ანუ ყველაფერს. მოგახსენებთ. მე მაშინ იზადან დავიწყეთ და ძალიან რა ვიცი წინასწარ მადლობა და მე ვერც გამოხატავ ამ სიტყვებს ახლა დროც არ ყუბნის ამაზე რაც როგორ დავახასიათო და ჩემი დახასიათება შემატებს მას რა თქმა უნდა პატარა იმ დიდ შაბიჭილებების ქვეშ ვარ რომ რით დავიწყო არ ვიცი გავიმეორებ კიდევ ამ სიტყვებს აი ჩემი ნამუშევარზე მაგალითად გეტყვი მე შარშანაც ვიყავი მანდ სოფელ ლეღვანია ესეთი ლამაზი სოფელი და არ შემიძლია რო არა ვთქვა აი ფრიდონ მაღრაძეზე რა რომ მან დამაკავშირე მე ქალბატონ იზას. დიახ, დიახ.
მაგრამ ეხლა ფრიდონი უკვე უკანა პლანზე გადავიდა რაღაცა. უკანაშირზე არ ეწყინება მას. გაწინაურდით მეგობრობაში. ხო, არ ეწყინება ეს. პირიქით მე მადლობას ვეუბნები მას, რომ გამოსვლა ესეთი დიდებული ქარბატონი და მისი ენერგია მე არ ვიცი, აი ყველას გულში აქვს თუ არ უთქვამს, გადმოგვედება ჩვენ. და მე მიტომაც როიტყვენ მისი ჩამოსხმისა ვარ მეც ალბათ და მოვიხიბლე ამ ქალბატონის ენერგიით, რო გავიცანი სპექტაკლი ვნახე ყველაფერი და რითი თქვა მინდა. აი შარშან იქ არის პატა ბურჯანაძე, ეგეთი ოჯახი სოფლის წმუნებულია და იქ ამისთვისაც ვეუბნები ქალბატონისას მადლობას, რომ ისეთ ოჯახში მოხვდი. მეგონა მეთქი ეს განსაკუთრებული მე მერგვესის. იქ ერთ-ერთი პეიზაჟი არის წმინდა ანდრიას წოდებულის ეკლესია. აი ფრიდონ მაღრაძის ძმის ინიციატივით განახლებული, ასე ვიტყოდეთ, თითქმის აშენებული ხელმეორედ და აი წვიმიანი დრო იყო ძალიან და ვერ შევძელი გარეთ, წვიმა იყო, ვერ შევძელი გარეთ გასვლა და აი ბატონმა პატამ ახალგაზრდა კაცი, ენერგიული კაცი, ძალიან ყველანაირად ჩამოყალიბებული ოჯახის პატრონი და ხეც კი მოჭრა, ხეც მიშლი და აივნიდან ხედვას. ხო, ხეც და რომ მიუთხარი მისკი, ვაი რა კარგი პეიზაჟია მეთქი და წვიმა არის აქ აივნიდან გავაკეთებ ამას და მაგ რა იყო მე და აი ეს ხერო საიდან მიუდგე მეთქი სა ვერ მიუდექვი საიდან და რავო ეხლა ვიცოცარია აა მუშავა კაცო ეს ეხლა ეს ცოტა ღინილის მომგვრელია ვიტო მაგრამ აა მუშავა ეს დრუჟბა თუ რა როგორ ეგრეთ წოდებული დრუჟბა და მეთქი არ მიყვიდე ხესთან არც არაფერი არ გააკეთე მაგ დაგვარ ჩანებ მარ გაგვიგო. დამშვიდიო. ეს ხე მაინც როგორც უფალიამობდა, უნდა ყოფო ხე, უნდა რაღაც ესეთის გამოთქმა რო არის. მაინც არ დამამშვიდა მე ამით და მოჭრა ის ხე. ეს პეიზაჟი გავაკეთე. იქ ეკლა. არ ეს რომელი არ ვიცი მე პირველი. არა, ეს თქვენ მოსაუბროთ გასულ წელს, ეს ლევანდელზეა, სამბა. მე შაშანდელ ამბავზე ვამბობ ამას. და ეს ნამუშევარი უკვე ქალბატონისას ჩაბარებული აქვს და საჩუქრად არის გადაცემული და მე ამისთვისაც კი მადლობას ვეუბნები ქალბატონისას, რომ ჩვენ წლები გავა აღარ როიწვენ, აღარ ვიქნებით ამ ქვეყანაზე და ის დიდ მოგონებად სახსოვრად როგორ დიდი გალაქტონი ამბობდა დარჩება მუზეუმს და მე ამით აი ამიგეთ დარჩება რა თქმა უნდა ეხლა მე დრო არ მინდა ვიცი შეგული აღიქნებით არ უნდა თქვა ბატონო ნიკო იმიტომ რომ გარდაცვალება ახალი ცხოვრების დასაწყისი კარგია კარგი შესწორებაც არის მადლობა მე ეხლა დრო არ მინდა თქვი იმდენი რამე მაქვს ასაუბრო ეხლა გადმოვინახებს ლევანდელ წელზე ისე ქალბატონი იზარო შემეხმიანა უკვე ჩემი მეგობარი ფრიდონ მაღრაძის გარეშეც უკვე ძალიან გამეხარდა რა რაზე იყო ამ შეიძლება ყოფილიყო რაღაცა მიზეზი მქონებოდა ხდება რაღაცა და ლოცულობდი ქალბატონო იზარო ლოცულობ მეთქი ხელი არაფერმა შემიშალოს ისეთმა რამე რომელიც სხვა გადავდები არის გადაუდებელი რაღაცა ან ჯანმრთელობა ან რაღაცა აი ბატონ გივითოიძე ჩემი პედაგოგი ყოფილი კიდევ აკადემიაში სწავლის პერიოდში და ნიკოლაძეში სასწავლის პერიოდში რომელიც მე წინა დაგუნშე ის ავატყოფობის გამოვირჩევდა და როგორ ნანობდა ბატონო ანო როგორ ნანობდა აი მეორე ძედაც წნევა აქვს რაღაცა გაისაც წამოვიღო და ჩვენ არ დაგაჭირდა ეხლა რითი თქვა მინდა მე მამაძეთ აი მინდა მოკლე თქვა მაინც ვერ ვეტევი მე გან მოხთი როგორც აი თქვენ თქვით არა ბატონო ილო ისე დიდებული ოჯახში წულუკიძეების ოჯახში მე წულუკიძეების ოჯახში ბატონი კოტე რა მეგონა თუ გამაკვირებდა მე ბატონო პატა ბურჯანაძის შემდეგ კიდე რაღაცა არ ვიცი აი პირდაპირ მე არ ვიცი რა ნამუშევარი დაუტოვე ამას დრო აჩვენებს რა გულით მიძღვნილი რო არის ეს ნახდია მაგრამ ხარაგოულმა მე როგორც გამამდიდრა აი ვაპატია ცრემლის დონეზე მიხარია ხოლმე ხანდახან შე დამუხუტული ვარ საოცრების სამყაროში რომ ვიყავით ახლა ბატონ შავლასაც დაუტოვოთ თუ არა თავდება დრო აღარ ბოლოს აი სულ 5 წამი 10 წამი იქვე მე მინდა კიდევ და კიდევ ამ სტუმარ მასპინძლობის იმა რომელიც გამაკვირვა მე არ ვიცი ყველა აი ქარბატონმა ეკამთქვა რომ იმერეთია ხო რატო გიკვირთ
აი იმერეთში და პატარა იმერეთია ხარაგაულის რაიონი, რომელიც მე თვითონ ზესტაფონის რაიონიდან ვარ, მაგრამ აი ხარაგაული მიმაჩნია იმერეთის აი რაღაცა სახეთ. სამყაროს ცენტრია ხარაგაული. აი ერთ რამეს ვიტყვი, ფარცხნალზე მინდა ვთქვა, სადაც მე გალაქტიონის ცაცხვის ქვეშ ვიდეკი, იქ ვერ აგიხსნით რა გვიდრობა დამეუფლა. პირველად ვიდეკი ცაცხვის ქვეშ და უკან ეკლესია იყო. გალაქტიონი რომ არ წამოსულიყო თბილისში, შეიძლება იმ რაც შემთხვა მე ცხოვრებაში და როიტყვიან გამწარეს, შეიძლება იმასაც აცდებოდა. ხარაგაულში ფარცხნალი უნდა იყოს ხარაგაულის დედა სოფელი. მე რაღაც აი ამ დაგვაგინება ეგრე როსტომ ჩხეიძემ თქვა რომ ხარაგაული არისო მახსოვს კავტონიაზა გამოსვლისას რომ დაიხო ლიტერატურული კონკურსი, ხარაგაული არისო ინტელექტუალური და კულტურული ცენტრი საქართველოსი და სიმონოზი ბატონ შალვა ბატონ თუ არ მოასწარი ცუდათ ოგო საქმე პროცტრავატული პარაგაფს მე მოგესალმებით მეგობრო და რამიდა დავამატო ეს ყველაფერი სტუმარ მასმედიო უმაღლეს დონეზე იყო, მაგრამ აი ჩვენ ყველაფერი შეხვედრა მოხდა ისეთ წმინდა ადგილას ეკლესიის ეზოში. აი ამან გამაცვიფ რა, მე მეტობე ჩვენ აქ ორი ხატწერი ვიმყოფებით და იქიდან დაიწყო ყველაფერი, რომ ეს ლამაზად იყო და გულით იყო ყველაფერი მოწყობილი. და სტუმარ მასმედიობა და ბუაჩიძის ოჯახმა ხოჩა ბუაჩიძო გაგვაგიჟა, მაგრამ როცა მივედით მაგით არ იყო გაწყობილი და მაგითაც გავაწყობდო, ჩვენ უთხარით მანამდე ჩვენ დავხატავთ რა და უცებ ყველამ გადახედა პეიზაჟებს აპარუისა და მე ძალიან მომწონს სოფლის პეიზაჟები ეს და ძველი სასიმიდე ვნახე იქ სახლის უკან რა არჩანდა და შემოვარე სახლს და ჩაუჯექი მაშინვე გავაკეთე ძველი სასიმიდეც მაგრამ მერე მეთქი ერთ ეკლესია არ იყო ახლოსთან მეორე დღეს წვიმა დაიწყო და ავდექი და იქ რაღაც პატარა წისქვილი იყო რომელიც გავდა ბაზილიკის სტილის ეკლესიასავეთ იყო რა და წისქვილს ხატავდი მაგრამ ეკლესია ა დაუნგონე ბაზილიკას ხო და ძალიან და რაც თავარია კიდე აი ქალბატონი იზასნაირი ხალხი უნდა იყოს ყველა რაიონში ყველა სოფელში იმიტომ თბილისი მხელა ქალაქი გახდა და ეს ყველა აქ მოვიდა ახალგაზრდები ჩამოდის სოფლიდან და აქ ვერ პოულობენ თავიანთ ადგილს და იკარგებიან და სოფლებში რო იქნება ასეთი ადამიანები ხო და ჩვენ ჩავართ ჩემნაირი და ჩვენნაირი ხალხი მუსიკოსები მხატვრები ჟურნალისტები რა ვიცი ჩავლენ სოფლებში და შეიძლებაენ კულტურას გაცოცხლდება სოფელი გაცოცხლდება მე რომ ხატავ იქ პატარა ბიჭები დადიოდნენ ვიღაცა მოხუსებიც იყონ და ყველა უყურებდა არც ისეთ როგორი ხატებოდა და მე სულ ამოდენ ფერი ხოლა წაღებული მაგრამ ამ ფერებიდან ამდენი ფერი როგორი იქნებაო ეს ხალხი იდგენ და მიყურებდა ერთი ათი კაცი შეიკრიბა უცხო ამ 4-5 ფერიდანო როგორი იქნება ამდენი ფერებიო და რო შეხედა ის როაური ეს პალიტრაზე ეს მასტეხინის მე თითით მუშაობა მიყვარს კიდე თითიას თუ ხატებოდა არ ვიცოდიოდა ესე იგი ასეთი ადამიანები რომელიც ბავშვები შეხედავენ ისე რამდენი ნიჭიერ ხალხი იკარგება სოფელში და აი იმდა ნიჭიერებას უნდა ბატონშობა აი ერთი მაგალითი გამახსენდა ილო პატაშორის ცხოვრებიდან აი მე სწუყობებს ახლა მე ამის ბიოგრაფია ძალიან კარგად ვიცი ეს რო პატარა ბიჭი იყო და სოფელ ხევშაში ჩავიდა ლადო გუდიაშვილი და რო ხატავდა ეს რო მივიდა და რო გადავარდა იმ სამყაროში მეც მომისმენია ეგ როგორც კი უთხრა ურჩია ხატო იციო კიო და დახატა რაღაცა და გააგრძელე რო ეს სიტყვა არ ეთქვა ლადო გურიაშვილი შეიძლება ილო პატაშვილი ხატვარი არ ყოფილიო სრულ სიმართლეა და მეც მე მე აღნიშნეს რომ აი მაგით აქვს ყველა რაიონებში მითუმეტეს ხევსურეთში მთიულეთში სადაც იქნება სოფლები აი იქ არის საჭირო ჩვენნაირი ადამიანები ჩასვლა ხშირად და მე უსურვებდი საქართველოს ქალბატონი იზასნაირი მრავალი ყოფილიყოს და დიდი მადლობა ქალბატონებს და მე პირველად შეხვდა თქვენ ანახი მყავდით მე რამოდენიმე ღონისძიებაზე თბილისში და არ ვიცით თუ ასეთი გმირი ქალბატონი მზადდება დიდი მადლობა და რა თქმა უნდა ცოტა დრო არის რა ცოტა დრო 45 საათი რა თქმა უნდა გაგრჩებოდათ ისეთ თქვენს ისეთ გაგწყნებულ სახეებს და მე სამწუხაროდ წელს ვერ მოვახერხე თქვენს გულწყფნა და წუხვარ მე უბრუნდები ისე გალაქტიონს მეორე დილით რომ ავდექი და ჯერ არ იყო გაცხელებული დავეშვი იმ დაღმართზე იმისახოლმე ხოლ გზებზე რაღაცე დავემუხტე და რო დავბრუნდი იქიდან დავიწყე მუშაობა. ძაღლები რომ გიყებთნენ? ო პატარა ძაღლები გამომეკიდნენ არ შემეშინა ხოლმე. მე ცხოვრე ძაღლი რო ყოფილიყო ჯოხს ავიღებ. ხოდა უბრალოდ მამლების კივილმა გამოგვიზა დილით. მამალი როყების დაახლოებით 1 საათი მაინც აკიდა გათენებამდე.
მეგობრებს ზინავთ, კარგად ვიქაიფეთ იმ ხამეს. მე კიდე მოუსვენარი ვიყავი მთელი ღამის განმავლობაში, ხო და დაუბრუნდი უკან, პალიტა როგორ გამზადებული მქონდა, დაიწყე მუშაობა, ვამბობ, ღმერთო მოვიმართე უფალო ხელი და გამოკეთებად ის, რასაც მე ვხედავ და ვგრძნობ. შემძელი ქალბატონი ზანდა გავაკეთე. ნამდვილად და იზა მირეკავს, არადა დრო იწურება. ბიჭებს აინტერესებს, მეგობრებს ვანოს. Заури საინტერესებს არ ამოუში მაგლა აივანზეთ არავითარ შემთხვევაში მოთხარი არ ამოხვიდეთ ძალიან არ დავამთავრებ სანამ არ დავამთავრებ ხო და მაგრამ მე წინა დღეს ვიცოდი რასაც დახატავდა თქვენი წინა დღე ბარდო მე ფრაზე ვიცოდი რასაც დახატავდა სხვადასხვა ზვანო მას მიბიძგა ჩემო ვარ შენს მიბიძგე მაგაში რომ აი ახლა შენ ხო ისე რომ სადახარო ელო ხო ხო და მართლაც და გავაკეთე. მაგრამ აგერ ზარი გაიზარის ხმა გაიზმა. რეკავს მიქალბატონი იზა უკვე დაიწყო თურმე. უკვე სხდომა საზოგადოება თავშეყრილია კლუბში დარბაზში და მე უთხარი მოვდივარ, მაგრამ რა დავარქვა სათავე გალაქტიონი გალაქტიონი რაღაც არ უხდება. რა შეშე გალაქტიონი რო სულაც დაარქვა გალაქტიონი, არა. მერე სხვადასხვა ასრიშნავს ამაღლებული ადამიანი და განათლებული ადამიანი ვანო მითხრა რომ ილო ამასო დავრქოთ ჩვენო შენ რას ფიქრობოდა მე უთხარი აი არ მომწონს სიტყვა გალაქტიონის პორტრეტი ხო და მერე ვანო მირჩია ვანო რომ დაარქვიო ფარცხნალის როგორ არის ვანო ამაღლებული ფარცხნალი დიდებული იმ წამსვლე მომეწონეს სიტყვა აქ გალაქტიონიც მოჩანს და ყველა ეს დიდი მამულიშვილებიც და ყველა ეს დიდი სიწმინდეც რაც წინაპრებმა ჩვენ შემოგვინახეს და ამიტომ ამაღლებულია ფარცხნალი თავისი ასე ვთქვათ ბუნებით ხასიათი და ყველაფერი და თანაც გალაქტიონის და რა ვიცი ესე იგი ქალბატონო იზა ესეთი მეტყველი თვალები მეტყველი თვალები ერთი წუთი ბოლო ერთი წუთი ერთად ქალბატონო არც ქალბატონო იზა მომავალ წელს დავნაცლი წიწლობით როგორ უნდა გაუძლოთ უკვე აღარ დაეტევიან ფეხად ხარა გაუშია დავეტევით სიყვარული თქვით თორემ ყველანი დავეტევით გაისათ ალბათ ისევ ფარცხნალს ეწევით ჩემო ძვირფასო მეგობრებო პლენერი წდე ლიტერატურული კონკურსი წიგ ჩატარდება ამერ წუთით ვისარგებლებ და მადლობას ვეტყვი ხარაგაულის მუნიციპალიტეტის გამგეობას ბატონ კობას მადლობას ვეტყვი საკრებულოს მაჟორიტარ დეპუტატს ასევე ჩვენს ებრაელ მეგობრებს რომლებიც იქ ბრძანდებოდნენ ბატონ პატაიო სებაშვილს რომლის მაისურებს თქვენ გემოსად და რომელმაც აგრეთვე ყველა სარეკლამო მასალა გააკეთა და ბატონ მაქშავიც და ყველა იმ ადამიანს ვინც გვერდით დაგვიდგა ამ დღეს და ლამას კეთილშობილური საქმის განხორციელებას ძალიან დიდი მადლობა მოისმინეთ დღევანდელი შეხვედრა გამეორების სახით უკვე ღამით 23 საათსა და 10 წუთზე ამავე ტალღაზე თქვენ გამორჩეული მადლობა ამ შთაბეჭდილებას დიდი მადლობა თქვენ. ხაზის რადიო.